იალღუჯის მთის საძოვრები, რომელიც იმყოფება მარნეულის შემადგენლობაში. ეს არის ქვედა ტერიტორია იალღუჯის და გახსოვთ რომ საუბრობდით ორმაგ სტანდარტებზე. ეს არის კლასიკური მაგალითი აქ ეს ტერიტორია იმ ორმაგი სტანდარტების, რომელიც ასე გამეფებულია საჯარო რეესტრში და იყენებენ როგორც წესი თქვენ საწინააღმდეგოდ. და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? განახებთ რა ტერიტორიაზეა საუბარი ჯამში. გზასთან ახლოს იდეალური ვაკე ტერიტორია, რომელიც განკუთვნილი იყო რამოდენიმე 1000 ადამიანზე და დიდი ნაწილი აქ ამოდიოდა, ამუშავებდა, იყენებდა ამ ტერიტორიას და თავისუფლად გამოიყენებდა დღესაც, რომ აქ ადგილი არ ქონდეს შემთხვევას, რომელმაც მოუსპო ამ ადამიანებს პრაქტიკულად საშუალება, რომ ტერიტორიაზე მოიპოვონ საკუთრების უფლება. ეს არის ჯამურად 150 ჰექტარი ტერიტორია და 150 ჰექტარი ტერიტორია გასხვისდა ერთ პირზე. ერთმა პირმა იყიდა პრაქტიკულად სიმბოლურ ფასად და რამოდენიმე 1000 ადამიანის ნაკვეთი აი ასე შთაინთქა და დღეს შე რომ მიდიხარ და ითხოვ რეგისტრაციას და აი დაგზდებენ რომ აი ცოტა მარჯვნივ ხარ და ცოტა მარცხნივ და აბა დამიმტკიცე 600 კვადრატულზეა საუბარი ხო აი შენი 600 კვადრატულის დასამტკიცებლად რომ მიდიხარ და დაგზდებენ აი თითქოს შენ დროს ეხსნება და უსკდება საჯარო რეესტრს კეთილსინდისიერების ბუშტი. აი ეს ტერიტორია 150 ჰექტარი ჯამში გადაეცა ერთ პირს. ყოველგვარი გამოკვლევის, ძიების და იმის დადასტურების გარეშე, რომ იყო თუ არა ეს ტერიტორია განკერძოებული და ამაში რავს გულისხმობ, რომ აქ ძალიან ბევრია ისეთი ფართიც, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია რეალურად და არ მომხდარა ამის განკერძოება და რატომაც არა თუ უნდა და სახელმწიფოს გასხვისება შეეძლო გაესხვისებინა მის საკუთრებაში არსებული ფართები და არა რეალურად მებაღეების საკუთრებაში არსებული. მაგრამ ნუ გასხვისდა როგორც ხდება ხოლმე და როგორც სხვა ტერიტორიებზე ისე და დღეს ადამიანები არიან რა მოცემულობის წინაშე. ანუ მიდის ადამიანი ითხოვს რეგისტრაციას და წინაღობად უყენებენ იმ არგუმენტს, რომ აი ეს ტერიტორია უკვე გასხვისებულია და შენ უნდა ადგე, აი შენ გავალებს რეესტრი. გეგონება მე ვწყვიტავდი მას ნაკვეთის რეგისტრაციას, აი შენ გავალებს, რომ ეს არასწორი რეგისტრაცია წახვიდე და გააუქმო. და იქ მზა და გამზადებულ ველზე მე მიხვიდე და დაირეგისტრირო თურმე შენ საკუთრება. აი ასე და აბსურდში არის შესული მარეგისტრირებელი და ცდილობენ თქვენ შეყვანას ამ აბსურდში. და ეს არის რეალურად შესაძლებელი და განხორციელებადი გზა არის, მაგრამ არის ძალიან რთული შესასრულებლად, იმიტომ რომ ამ ნაკვეთზე უკვე არსებობს კეთილსინდისიერი შემძენი ტერიტორია არის გადაყიდული და იმ პირმა შეიძლება საერთოდ არ იცოდეს აქ ვინმეს კერძო საკუთრება არსებობდა თუ არა. და არც არის ვალდებული აქ არკვიოს იყო თუ არა ვინმეს კერძო საკუთრება, ხო? ვინც უნდა არკვიოს და ვისაც უნდა გაერკვია, ეს არის საჯარო რეესტრი და თუ საჯარო რეესტრი არ არკვევს და არ იკოლევს მასალებს სათანადოდ, ასეთ შემთხვევაში თქვენ კი არ უნდა აუქმოთ არასწორი რეგისტრაცია. ან საჯარო რეესტრმა თვითონ უნდა გამოასწოროს ეს შეცდომა და გააუქმოს არასწორი ჩანაწერი, ან მოუწევს ამის გამო ზიანის ანაზღაურება. და ეს ეხება ყველა ვინც დაადასტურებს აქ საკუთარ უფლებას ნაკვეთზე, თუ ვერ მიიღებს მიწის ნაკვეთს, იმის გამო რომ ტერიტორია არის ზედდებაში, როგორც გითხარით უკვე გასხვისებულ ნაკვეთზე, გეკუთვნით ზიანის ანაზღაურება, შეფასდება ქონება მისი დღევანდელი ღირებულების გათვალისწინებით და ეს თანხა როგორც ზიანი, ასე მოეთხოვება მარეგისტრირებელს. და თუ პროცესში გაუნათდება გონება და თვითონ გადაწყვეტს გააუქმოს მის მიერ არასწორად რეგისტრირებული ქონება, რომელიც ხელს გიშლით თქვენ რამოდენიმე 1000 ადამიანს მოთხოვნის დაკმაყოფილებაში, კი ბატონო, შეგიძლიათ შემდეგ გადააკონვერტიროთ თქვენი მოთხოვნა და ზიანის ანაზღაურების ნაცვლად, ვისაც სურვილი ექნება, მოითხოვოს მაგალითად ნაკვეთის რეგისტრაცია, მაგრამ სანამ ეს არ მოხდება, სანამ თვითონ რეესტრი არ განახორციელებს იმას, რომ მის მიერ არასწორად რეგისტრირებული ნაკვეთი გააკეთოს თვითონ, თქვენი მოთხოვნები უნდა იყოს ზიანის ანაზღაურება და არა იმედი იმის, რომ აქ ვიღაც მოვა და თქვენ გასაკეთებელს თქვენ მაგივრად და მით უმეტეს უფასოდ გააკეთებს. უფასოდ რისი ვალდებულებაც გააჩნია არის, რომ თქვენი საკუთრება, რომელიც იყო უკვე განკერძოებული, უნდა დაუბრუნდეს თქვენ მმართველობას, ფლობას და სარგებლობას და თქვენი განკარგვის ქვეშ უნდა მოექცეს. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს.